გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ საუბრობთ ნევროლოგიურ პრობლემებზე ბავშვებში და ძალიან საინტერესო პასუხებს მოვისმენთ ალბათ თქვენთვის ყოველთვის საინტერესო შეკითხვებზე. ჩვენი სტუმრისგან, რომელიც უკვე შემოგვიერთდა, ნანა ტატიშვილიაშვილის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს ნეირომეცნიერების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, 40-წლიანი კლინიკური გამოცდილებით ნევროლოგიის მიმართულებით დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, ქალბატონო ნანა. ბავშვების ნერვული სისტემების პრობლემების 50%, როგორც ამბობენ, იწყება და ყალიბდება, ასე ვთქვათ, მუცლადყოფნის პერიოდში. ასეა მართლაც? ნამდვილად ასეა. გადამწყვეტი მნიშვნელობა ბავშვის ჩამოყალიბებისთვის, მისი ნერვული სისტემის შენებისთვის და შემდგომი მთელი პრობლემის საწყისი არის ბავშვის ჩასახვიდან პირველი სამი თვის განმავლობაში პერიოდი. რამდენად კარგია ეს პერიოდი, როგორც ფიზიკურად დედის თვალსაზრისით, ასევე იმ გარემოთი, რომელშიც ეს დედა იმყოფება ორსულობის პირველი ტრიმესტრის განმავლობაში, არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმისათვის, თუ როგორ ჩამოყალიბდება ბავშვის ნერვული სისტემა და შემდგომ მთელი ცხოვრების მანძილზე როგორი იქნება ამ ბავშვის ქცევა, მისი ხასიათი, მისი სიმტკიცე ცხოვრების გამოწვევების მიმართ. Რა არის ძირითადი სიმპტომები, ქალბატონ ნანა, რომლითაც შეიძლება მშობელი მიხვდეს, რომ მის შვილს აქვს ნევროლოგიური პრობლემები? Რა არის ყველაზე ესეთი სიგნალი? ყველაზე მნიშვნელოვანი სიგნალი არის პირველი ის, რომ ბავშვი დაიბადა ნორმალური ორსულობის შედეგად და მშობიარობის დროს გართულება არ ქონია, მას არ ქონია ასფიქსია, რასაც სუნთქვის უკმარისობა ქვია, რის გამო ჭირდებათ ხოლმე რეანიმაცია, აპარატული მხარდაჭერა და ასე შემდეგ. ეს თუ ბავშვი დაიბადა უკვე ნორმალური ორსულობის მშობიარობის შედეგად, ეს არის დიდი მიღწევა. ამის შემდეგ მთავარი არის, განსაკუთრებით პირველი წლის მანძილზე, რომ ბავშვის განვითარების ეტაპები იყოს ისეთი, როგორი ჩვეულებრივად უმეტეს ამასაკის ბავშვებს აქვთ. და ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ბავშვი თვენახევრის ორი თვის ასაკში იწყებს ღუღუნს, შემდეგ 4 თვის ასაკში ხელს კიდებს სათამაშოს, 6 თვემდე გადაბრუნდება ზურგიდან მუცელზე და პირიქით, შემდეგ დაჯდება 8 თვის ასაკში და წლიდან წლის და 4 თვის ასაკამდე დაიწყებს სიარულს. ამასთანავე, თუ აი ამ დროს ბავშვი ჩვენს რეაქციას, ჩვენს ღიმილს პასუხობს საპასუხო ღიმილით, თუ ჩვენს სიტყვებს პასუხობს ღუღუნით, ნიშნავს, რომ მას კომუნიკაციაც კარგი აქვს. თუ ბავშვი 1 წლის ასაკისთვის არ იხედება თავის სახელის დაძახებაზე, თუ ვთქვათ, ჩვენ მას მივანიშნებთ თითით და ის ამ ჩვენ მინიშნებულ თითზე არ იყურება, ეს უკვე სერიოზული პრობლემაა და დღეს საბედნიეროდ ცნობიერება ისე ამაღლდა, რომ მშობლები ამჩნევენ სადღაც წელიწად ნახევრის ასაკში უკვე ბავშვებს, რომ მათ გარკვეული კომუნიკაციის პრობლემები აქვთ და მიმართავენ ექიმს. ბატონო, ქალბატონო ნანა, არის თუ არა თავის ტკივილი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საყურადღებო ფაქტორი, რა დროსაც მშობელმა უნდა გაამახვილოს ყურადღება? მაგრამ მეორე სფერო, როდესაც ბავშვი არის წლამდე ასაკში, ძალიან რთულია მშობელმა განსაზღვროს თავი ტკივა ბავშვსაც, ვერ გეუბნება ყური ტკივა თუ რაიმე სხვა პრობლემაა, ხო? აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ უნდა გავარჩიოთ? კი ბატონო, თავის ტკივილი ზოგადად არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი, რის გამოც ნევროლოგს, ბავშვთა ნევროლოგს მიმართავენ მშობლები. მაგრამ რაც შეეხება წლამდე ასაკის და იმ ბავშვებს, რომელთა ჯერ არ შეუძლია თავისი ჩივლების წარმოთქმა, ჭირვეულობა არის ყველაზე ხშირად გამოვლენა რაიმე დისკომფორტის. თუმცა უნდა ვთქვა, რომ საბედნიეროდ ჭირვეულობა უმეტეს შემთხვევაში არის გარემოდან დამოკიდებული და არა რეალურად რაიმე დაავადების ნიშანი. ზოგჯერ მშობლები მოდიან ხოლმე ჩვენთან ჩივილით, რომ აი ბავშვი ცუდად ძინავს, აქვს ხშირი გამოღვიძება, ან საერთოდ არ იძინებს და უჭირს დაძინება და გონიათ, რომ აუცილებლად ამის უკან უნდა იმალებოდეს სერიოზული დაზიანება. საბედნიეროდ ჩვენი გუნებგანწყობა, ჩვენი ხასიათი, როგორი ტემპერატურაა გარეთან ოთახში, ყველაფერზე არის დამოკიდებული. თუ ბავშვი ვითარდება, თუ ბავშვი წონაში მატულობს, მაშინ მას სერიოზული პრობლემა არ აქვს. ბავშვს როცა რაიმე სერიოზული პრობლემა უჩდება, ის იმ შემთხვევაში უარს ამბობს კვებაზე, დუნდება, მისი აქტიობა არ არის ჩვეულებრივი და ეს არის განგაშის ნიშანი. რაც შეეხება თავის ტკივილს, შეიძლება მშობელმა მშობელი მიხვდეს თავის ტკივილს ჩვეულებრივი, ვთქვათ, რაღაცა სხვა დისკომფორტს უკავშირდება, თუ ეს არის აი ის სიგნალი და ის რაღაც, ასე ვთქვათ, უკვე გარდამტეხი ფაზა, როდესაც უნდა მიიყვანოს ბავშვი კონსულტაციაზე. აი ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი არის ბავშვის თავის გარშემოწერილობის და ბავშვთა ასაკში თავის ტკივილი შეიძლება მხოლოდ იყოს ქალაში და
ძინაც ნევის მატებით, რაც ბედნიეროდ არის ძალიან იშვიათი და ის ძალიან ადვილად შესამჩნევია პედიატრიული ვიზიტის დროს, რადგან ამ დროს თავის ზომა გარშემოწერილობაში იზრდება გაცილებით უფრო მეტად, ვიდრე ეს ნორმას შეეფერება და ყიფლი ბანდი, რომელზეც ბევრია ხოლმე მშობლებისგან ჩივილი, წუხილი, სხვადასხვა მითები და რეალობა კავშირშია ნევროლოგიურ პრობლემებთან. თუ კი არის ქალაში და წნევის მომატება, ნამდვილად იზრდება თავის გარშემოწერილობა, ყიფლი ბანდი ამოიბურცება, იჭიმება და როგორც აი კარგად გაბერილი ბუშტი, რომლის ხელით ჩაზნექა ჩვენ გვიჭირს, აი ესეთი ხდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს შემთხვევები არის ძალიან იშვიათი საბედნიეროდ, მათ ჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ ნეიროქირურგიული მკურნალობა და აუცილებლად ამ შემთხვევაში საჭიროა დაუყოვნებელი მიმართვა, მაგრამ რეალურად თუ კი პედიატრიული ვიზიტის დროს და უმეტესად პედიატრები ამას აკეთებენ, ზომავენ თავის გარშემოწერილობას და ის ნორმის ფარგლებშია და მხოლოდ მშობელს აწუხებს, რომ ბავშვი ტირის და ამ დროს ყიფლი ბანდი ან ამოიბერება ან ფეთქავს, ეს ნორმა არის და ამაზე ალბათ არ უნდა შეწუხდეს მშობელი. რაც შეეხება ცოტა უფრო მოზრდილი ბავშვების თავის ტკივილს, ითვლება, რომ 6 წლამდე ასაკში თავის ტკივილი განგაშისაგან წარმოადგენს, რადგან ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ამის უკან იმალებოდეს რაიმე სერიოზული დაავადება ნერვული სისტემის, მაგრამ აქაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, რომ თავის ტკივილი ძალიან ხშირია, მაგრამ მისი 1%-ია საშიში. ეს 1% არის ის შემთხვევა, როდესაც ბავშვი თავის ტკივილის გამო წვეთს თავის თამაშს, მოქმედებას და წავა და დაწვება, ან თუ ამ თავის ტკივილს მოყვება ღებინება. ეს არის განგაშის საფუძველი და აუცილებლად უნდა მიმართონ ეს. კი ბატონო, ანუ თუ სისტემატიური ხასიათი აქვს ბავშვი ასეთ ქცევას, როდესაც ის ჭირვეულობს, როდესაც თავსანებებს თამაშს, შესაძლოა რომ ამის უკან იყოს ნევროლოგიური პრობლემები და ეს გამოიხატებოდეს თავის ტკივილით, რომელსაც წლამდე ასაკის ბავშვი ვერ აგებინებს მშობელს, ამიტომ აქ აუცილებელია თქვენი ყურადღება და სპეციალისტის ჩარევა. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა ნანა ტატიშვილი, დიდი მადლობა იაშვილის, ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს ნეირომეცნიერების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ჯანმრთელობას გისურვებ, ბედნიერ და მშვიდობიან დღეს. იმედის დღე კი აქ სრულდება და ხვალ ტრადიციულ დროს პირველის ნახევარზე დაბრუნდებით. მადლობა.